მადლობა. მე ხომ სინანული გამოთქვი ამასთან დაკავშირებით. სინანული გამოთქვით და ამბობთ, რომ კლიენტის ინტერესი არის მთავარი და ამიტომაც ადვოკატის გვერდის აღვლით შევდივართ. აი კლიენტის ინტერესზე ვლაპარაკობთ. ესე იცით, რომ მერვე საპყრობილე იყო სასაკლაო და ეს იცოდა საქართველოს ყველა მოქალაქემ, არათუ ადვოკატმა, რომელსაც ხშირად უწევდა იქ შესვლა. სასაკლაო იყო ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. 2011-ში მართლა და კვირას ბზობა დღეს, როცა ჩიტი ვერ შეფრინდება. გირეკავთ არაუფლებამოსილი პირი, გეუბნებათ, რომ წითელი ხალიჩებით დაგხვდებიან, შეგიყვანენ და ხელს მოაწერინებთ ყველაფერზე, რასაც გეტყვიან. რა ეჭვი არ გაგიჩნდათ კლიენტის ინტერესი სად დაინახეთ? ახლა გულწრფელი ხართ, როცა ამბობთ კლიენტის ინტერესზე, თუ შეკრული იყავით მხარესთან, იმ მხარის ინტერესებს ასრულებდით, რომელიც აძალებდა იმას ქონების დათბობას. ვერ მიხვდით ამას? გვარწმუნებთ ამაში, ესე ბზობა დღეს შეგიშვეს სასაკლაოში და გეუბნებიან, რომ წითელი ხალიჩებით დაგხვდებათ დირექტორი? ამას გვიმტკიცებთ ეხლა თქვენ? მე უბრალოდ ვამბობ, რომ ჩემ წარმოდგენაში კლიენტის თქვენ წარმოდგენაში არაუფლებამოსილი პირი გეუბნებათ, რომ შეგიშვებენ ბზობა დღეს ციხეში, სადაც არავის არ უშვებენ რაზე მელაპარაკებით? და ეს არის ინტერესი კლიენტის? არ ვიცი. პირველად გავიგე მაშინ უდესიანის გვარი იმ დღეს როცა გავიცანი.